საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში შეხვედრა შედგა გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებთან, სადაც საუბარი შეეხებოდა ერთიანი მომსახურების ცენტრის განვითარების კონცეფციას. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში დაიგეგმა ერთიანი მომსახურების ცენტრის თანამშრომლების გადამზადება, ასევე UNDP-ს დახმარებით განხორციელდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში შეფასების ერთიანი სისტემის დანერგვა, რომელიც წარმატებით ფუნქციონირებს ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში. გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში საჯარო მართლობის რეფორმის ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში, რომელსაც ვახორციელებთ ბრიტანეთის მთავრობის მხარდაჭერით, თანამშრომლობს საპატრულო პოლიციის ერთიანი სერვისის ცენტრთან, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის მიმართულებით, რაც მიზნად ისახავს საპატრულო პოლიციის სერვისების შემდგომ გაუმჯობესებას და ხარისხის მართვის ერთიანი სისტემის დანერგვას.